მოკლედ ბათუმში ვართ რა. ხო. ამას წინათ მოყვეს ეს ისტორია და მართლა კაი ისტორია გამოვიდა. ბათუმში ვართ 100 წლის იუბილეა გოგი ცაბაძის. მაზანას ორკესტრი, მთელი ამბავი სრულდება რა და არის გენერალური რეპეტიცია. ხო. აჩიკო ბერიძე ყველას მოგეხსენებათ, ჩვენი ბულბული. და იქ ეხა აჩიკო ამ არჩევნებთან დაკავშირებით რაღაცა ვერ მოასწრო რეპეტიციებზე მოსვლა და პირდაპირ გენერალურზე მოვიდა და ერთ საათში კონცერტი იწყება. ხო. იქ ერთი ადგილია ნაწარმოებს მღერი ვართ, სადაც პირველები უნდა შევიდეთ რა. ხო. ხო და მაზანამ ორკესტრი გააჩერა ამ სიმღერის დროს და აქო ეხა პირველები შედიან და რომელი შეხვალთო? აჩიკო შენ შეხვალ თუ გია შევალ, მოილაპარაკეთო თქვენ ერთმანეთში და რომელსაც გაწყობთ პირველი იმღერებთო ამ ადგილასო და აჩიკოს მოუბრუნდი მე და შენ მეთქი ეხა პარლამენტში შედიხარ და აქ მე შევალდი. გაიშალა რეპეტიცია, დაიხოცეს.